ყურადღებით ეხლა წამიკითხე და მითხარი აბა ერთი გამანათლე აქ რა ხდება? კი ბატონო, როგორ თანმიმდევრობით გაივლიან გზაჯვარედინის მსხლები მოცემულ სიტუაციაში. ჯერ გეიარს ტრამვაი, მერე გეიარს ადამიანმა ყვითელ მანქანასაც დაწყებული აქვს მოძრაობა და ბოლოს გეიარს მოტოციკლი. ბოლოს გეიარს საწყალი მოტოციკლი. საწყალ მოტოციკლს რა ნიშანი აქვს აქა? მანქანი აქვს დაუთმე გზის ნიშანი. დაუთმე გზა აქვო. იქეთ იმ ყვითელ მანქანასაც და ტრამვაისაც დაუთმე გზა აქვს. კი. ანუ ტრამვაი, ყვითელი და მოტოციკლი სამივე არიან თანაბარ მნიშვნელოვან გზაჯვარედინზე. კი. კარგი. ეხლა შენ ამიხსენი მე რატო გეიარს ეს ყვითელი ავტომობილი? რატო დაწყებული აქვს მოძრაობა და შემოსულია უკვე. სადაა შემოსული? კი მაგრამ შემოსული როა აი მოტოციკლი რო პირდაპირ მიდის, რას აკეთებს ეს? რას აკეთებს და წავა მერე? წავა მერე როგორ? ეგ შეიძლება წავიდეს მერე გურულად, მაგრამ კანონიერად ის ყვითელი ავტომობილი საით მიდის, ჯიგარო? ყვითელი ავტომობილი მიდის მარცხნივ. მარცხნივ. შენ მანდ გიწერია რომ თანაბარ გზებზეო ვინც მიდის მარცხნივო, ვინც უხვევს მარცხნივო, ვინც უჭრისო, რაო? იგი სარგებლობს უპირატესობით მოიარა ამას. იგი უთმობსო ბიჭო. იგი უთმობს, ხო, ანუ.